გასაგებია რომ მოვაგვარო ერთით ვაღო კაცმა კარები ერთით უკაცრავად ეხა კარები რო გაგვიყო ბიჭმა ის თქვენი შვილია ვინ ბიჭი ბიჭი აიც ეხა რო ვიხავით ჩვენ რაში ასა ერთი წუთი ძალიან გთოთ ერთი წუთი მე თვითონ აგისნი თუ შეიძლება ეს ამბავი იყო მე შემემთხვა აქ ამ სახლში ამოვედი ლევანთან რაღაცაზე ან მეგობარი იყო ლევანი წავედი მე ცოტა ხანში დაადგნენ ქალი და პოლიციელები, ქალები, რამდენიმე ქალი. მოკლედ თქვენმაში მიმო და დააგამო აი ეს ესე მოხდა და გვაყაჭარო. ლევანი მირეკავს. მოდიო რა მოკლედ. მოვდივარ და აი ეს დიალოგი წავიდა, რო ბიჭო. როგორ უნდა მამ დაიჯეროს ისიც ძნელია, მაგრამ მიდის რა ლაპარაკი, რომ აი ესე ქალი მოვიდა, ფოტო ვაჩვენეთ შენ და გახდა ცუდად. რო ეს არისო? ძალიან მაზალოა, როცა თავის შვილში ეჭვიში აქვს, აი ეგ ფთული მომენტი იყო, იმიტომ რომ რატო უნდა მეფიქრე, მაშინაც როცა რეალურად მოხდა რა, ეს არის მეთქი ეს. ჩავიდა გზად, იყაჩაღა, ეს როგორ უნდა დაიჯეროს ადამიანმა, მაგრამ იმ თვითონ იმ დაყაჩაღებული ქალის რეაქციამ რაღაცა ეჭვი, აი ხო არის რო კაცი რო გეუბნება რო კი ეს შენ გააკეთე, იქ შეიძლება შენ თავში შეგეპაროს, ხო? ხო და ეხაც ვერ მიპატიებია ჩემ თავისის, მაშინ აი რაღაცა ეჭვი რო შევიდა. ის ხალი დაუყაჩაღებიათ და შენზე ამბობს მაგან გააკეთე. აი აი რა მითხარი რა მოიცა კაცო, მოიცა. და ლევანთან დაძაბულია, იმიტომ რომ როგორ უნდა დაურეკოს იმათ რა. მე ვეუბნები რომ დავწე მოდი დაურეკოთ, მოვიდნენ. მოკლედ ბევრი ლაპარაკის მე დაურეკოთ, არ დაურეკოთ. აიღო გათიშა ტელეფონი, ბიჭო, თუ რაღაცა მოხდა თქვი. მოკლედ იქამდე მივედით რომ დაურეკეთ და ეს ქალი როგორც კი შემოვიდა პოლიციელებთან ერთად, აი როგორც კი დამინახა წამში, ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად არისო რა ეს. მაგრამ ნუ ის დაძაბულობა იყო, რომ აი ბოლო მომენტში რომ მოდიო და ვიფიქრე რომ ახლა უბრალოდ რო თქواس რომ ეს არის. აი აქედან მე ჩანაწერი გაკეთდა. მე კიდე რაღაცა იყო რაღაც სპეცრაზმის შემოსულა ბებიასთან. აი ამ ამბებიდან ნელ-ნელა ავაწყეთ. სცენარს ხო ერთად ვაკეთებდი. ილო და არჩილი კიკოც. ხო და ნელ-ნელა ნელ-ნელა აი ამ სკეთების დროს და მე უკვე გადაწყვეტილება ილო მიიღო. ხო და საკმაოდ რისკო იყო, იმიტომ რომ ერთი ოჯახი ვარ თლიანად, დედა ჩემი, მე, ივანე, ჩემი ძმა. ხო და მოკლედ ან ერთად მოგვეჭრებოდა თავის უკვეას, ან რაღაცას გავიმარჯვებით. ხა არ ვიცი როგორ გამოვიდა. მე მგონი გავართვით თავი. არი, წავედი ხო მე რა. მოიცა რა, ცოტა ხან ცოტა ხანი დაგვენახე რა. ლევანი ვიცოდივ და ეკრანზე როგორია რა შეულია. მარინა ბებიაც და ჩვენებურად აკეთებს. არ მეშინოდა ამს. რა პატარა ბიჭი მყავდა, ნაზი ბიჭი, ისად არის. თავისივე სახლში, ბევრად უფრო ბუნებრივად. აი, მან წავედი. და მithumetes ურთიერთობა შვილთან, შვილი შვილთან და თვითონაც ამბობს, რომ კამერას ვერც ვამჩნევდიო რა და ამან ეს დაეხმარა ძალიან. შევეძებდით ივანეს აქ რაღაცა ბიჭები რა ივანეში ყოველთვის რა რომ წადეთ რამდენიმე გადაღება. ნუ გამოჩნდა რომ რაღაც შეულია. მე ერთ სცენაში ესეთი ჩაატარა რაღაც თვალებზე ცრემლები მოადგა რაღაც მივხვდით რომ აკეთებს რა და უფრო იმიტომ რომ ხელოვნურობა რაღაცნაირად მოგვეცილებია რომ ყოველთვის მინდა რომ აუცდე ხო ხელოვნურობა. ვერ უყურებ, მე თვითონ ვეღარ უყურებ რა და ვისიც გჯერა და რაღაც გულწრფელად ხო აი მაკედან მოდის მე მგონი რა მეც ახლა რა ვიცი პირველი ფილმი სრულმეტრაჟიანი მე თვითონაც ვწავლობდი ამ კეთების პროცესში თვითონ გარდასახვის მე ისედაც არ მჯერა მსახიობს ხო ცნობ რომ ეს კაცი აკეთებს ყოველთვის შენგან გამომდინარე აკეთებ შეიძლება შენთვის უჩვეულო რაღაცებს რაღაცა აბსოლუტურად სხვა იყო ვიდრე მე რაღაცა ძდებოდა ჩემ პასიაში. იმ ადამიანთან ერთად უნდა იყო, გინდა ეს ოპერატორი იქნება, მსახიობი იქნება, რომ საერთოდ ჩვენ რო იცი წინასწარ რა შედეგი გინდა, ალბათ ჯობია რომ ის ადამიანი, ვისთანაც ერთად უნდა მიაღწიო ამ შედეგს, ისტორიდეს რომ თვითონ მივიდა აქამდე. ეგ ყველაზე კაი გზა, იმიტომ რომ მეტად იხარჯება მაშინ.
რაც კინოცენტრს გამოყოფილი ქონდა, იმ ბიუჯეტით გავაკეთეთ. ჯერ გადავედით 24 დღეში. მერე უკვე მასალას რო უყურეთ, მივხვდი რომ დამატებით გადაღებები იყო საჭირო და აი კოვიდი დაემთხვა. და თან ზაფხული ამ დროს ფილმი არის უფრო სიცივეა რა და ასე თოვლი არდევს, მაგრამ ცივა და ქურდუგებს. მოგვიწია შუა ივლისში, მაგარ სიცხეში, ზამთრის ტანსაცმელში მსახიობი. ვიქრობ, რომ შეიძლება სტატიური კადრები რაღაც მომენტებში საჭირო იყო უფრო მეტი. მაგრამ მივედით ერთად აქამდე, რომ ხელის კამერით რა მოძრაობა და ახლოებით როგორ რაღაცას მინდია გარნახობდა, რაღაცას მე ვეუბნებოდი. ყველა დუბლი არ გამოდის ერთ ეგივე, იმიტომ რომ აძლევ თავისუფლებას, რომ რაღაც დაახლოებით თემას აძლევ, დიალოგს აძლევ, მაგრამ იქ თუ იმის პროცესში ხო, ბევრად უკეთეს დიალოგი შეიძლება გამოვიდეს რა. მე რა ცოტა გაგვიჭირდა მონტაჟში, მამის გამო, ხელის კამერის გამო. კუხოსთან ერთადაც გავაკეთეთ რაღაცა პირველადი მონტაჟი და კუხომ რაღაცა კალაპოტში ჩააყენა რა. მე წავიღე ჩემთან და მე თვითონ დავიწყე. ნოდარს გაუგზავნე და ნოდარმა დაგლეჭა. ნოდარი იყო ერთ-ერთი მგონია ვინც ის მიშველა და ეს ხმის კეთება კიდე ცალკე პროცესი არის. ამ ხმისგან შეიძლება რაღაც მომში ცუდათაც ხდები სივრცეში. მაგრამ მე პაატა მიხსნიდა რატო რა, იმიტომ რომ ის ხმა ის არ გესმის, რაც უნდა გესმოდეს ჯერ. და ნუ ბოლოს უცბად რაღაცა ჯადოქრობას ატარებს. რა და მე აი ჯდება, ყველაფერი დგება თავის ადგილზე. მე არც ერთხელ არ მინახავს დიდ ეკრანზე. რეაქცია რო გავიგე, გამეხარდა. თავიდან არის ეს ეიფორია, რომ ვა, მოეწონეთ, მაგრამ ნუ მე დაფიქრება, დაფიქრების მომენტი დგება და იქ უკვე ხედავ იმ შეცდომებსაც, რაც იყო თვითონ ფილმში, რა შედგა, რა ვერ შედგა. ფესტივალის აი ორი დღით ადრე მოვჭით ფილმს. მაინც დაძაბული ხარ აი პირდაპირ უცხოთ ფესტივალზე. მაინც გამიკვირდა, არ მეგონა რომ ესე ამდენ ხალხს რაღაც ის კარგი რეაქცია ექნებოდა. ну ძალიან кай გიხარია ეგეთ ეგ ემოცია მართლა მაგარი რა რომ ისე ამოვნეს მოდი მოკლედ ბებიამ გამოიმარჯვა საუკეთესო ქალის როლისთვის აიღო პრიზი მეც მომწონს ეს ბებიას როლიც და შესრულებაც მართალი ხედა ზე ჩემს ლაპარაკობ და ერთი кайსაც ჩქარი გაუკეთეთ კიდე რომ ის აღინიშნა ეს როლი და თვითონ გაუხარდა ძალიან 90 წლის გახდა The longer life the more offense the greater pain the less defense the lesser gain მაგრამ ეს შენ არ გეხებ ეს ჩემი ეხლა ვაპირებთ იცი რა რაღაც რამდენიმე ფესტივალია რაზეც გვაქვს დაგეგმილი გაგზავნა ერთ-ერთი სან სებასტიანი არის რა ეს უფრო სექტემბერ-ოქტომბერში დაიწყება და მანამდეც არის რაღაც ბევრი ფესტივალები და ვწდი ნახოთ რა რამდენიმე ფესტივალზე ვაპირებ გავაგზავნო. დიდი სიტყვა მოდის ამ ადამიანების ურთიერთობიდან და ერთმანეთისადმი დამოკიდებულებაში მოდის ეს სიტყვაც და სიყვარულიც და მაინც ბოლო-ბოლო არიშლება ამათი ურთიერთობა. ის კი არა რომ ფიზიკურად არიან ერთად, არა მარტო ფიზიკურად არ რჩებიან, სულიერადაც. აი მიუხედავად მაგისა, აი ამდენი სარისკო მომენტებისა, რამაც შეიძლება დაშალოს ურთიერთობა. მაინც ერთად რჩებიან და ეს სათაურიც რაღაცა ისეთი გამოვიდა, რომ რატომ ვართ ერთად? იმიტომ რომ აი ეს დიდი სიტყვა კი შეიძლება შეგეშალოს, მაგრამ აი პატიების გარეშე ხო არ არსებობს.